ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. ნადარაიაგალის რაიონისთვის განსაკუთრებულ სტატუსს ითხოვს პროექტი ზაფხულის კინოსკოლა იწყება. Radio Atinatis საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ახალ ამბებს თიეშონია გაგაცნობთ. Სუდეის მუნიციპალიტეტის გამგეობის ცნობით ადმინისტრაციული ერთეულის ახალსოფლის და უჩაშონას საზღვრებთან ადგილობრივმა მგენის შენიშნას მოსახლეობის თქმით მტაცებელმა შინაური ცხოველები დაგლიჯა სოფლის მოსახლეობა მტაცებელი ცხოველის ლიკვიდაციაში დახმარებას ითხოვს. ხორვალეთი ორჭოსანის მონაკვეთზე ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევა გააპროტესტეს დღეს ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენლებმა. ისინი ენგურის ხიდზე შეიკრიბნენ და რუსეთის ფედერაციის ოკუპაციის შეჩერებისკენ საქართველოს აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საზღვრიდან მოუწოდეს. პროტესტს ასევე გამოუთქვათ ჩვენი ხელისუფლების წინააღმდეგ. ისინი ამ ფაქტთან დაკავშირებით არაფერს ამბობენ. ჩვენ ნაციონალური მოძრაობა მოუწოდებთ ყველას დავდგეთ ერთად ეგრეთ წოდებულ საზღვართან, ჩვენი გულის ტკივილთან და არ დავთმოთ პუტინს და რუსეთ ჩვენი მიწის არცერთი გოჯი. ორჭოსანი არის დღეს თვალდაზაკ შეიძლება იყოს განმოხური მათი ოცნებაა საზღვარი ენგურის ხიდს გაუსწორონ თქვენ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ლევან კონჯარიამ. ხურვალეთი ორჭოსანის მონაკვეთზე გადმოწეულ საზღვართან მშვიდობიან საპროტესტო აქციას მასმედიის წარმომადგენლებიც შეუვერდნენ. ისინი შეხმულ ვითარებას ადგილზე გაეცნენ. თვითაღიარებული აფხაზეთის მთავრობის ხელმძღვანელმა არტურ მიქვაბიამ სამუშაო თათბირი ჩაატარა, რომელიც გალის რაიონის განვითარების პრობლემებს მიეძღვნა. თემურ ნადარაია ფიქრობს, რომ რაიონის ყველაზე დიდი პრობლემა ოკუპაციის ხაზის გამაგრება და გზების მშენებლობა. მან აღნიშნა, რომ რაიონულ ცენტრამდე მისულ ადგილობრივებისთვის საქართველოს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიის გავლით უფრო მოსახერხებელია. რაიონში 8 საფელდშერო პუნქტია, რომელსაც მედიკამენტებითა და სამედიცინო აღჭურვილობით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა თავრობა ნიშნავს. გორის რაიონის სოფელ წითელ უბანსა და ოკუპირებული ახალ გორის რაიონის სოფელ ორჭოსანის მიმდებარე ტერიტორიაზე საზღვრის გადმოწავის ფაქტს ეხმაურება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი. როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრეზიდენტმა ჯონ კირბიმ თქვა, შეერთებული შტატების პოზიცია უცვლელია და ის მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. მან სახელმწიფო დეპარტამენტის სახელით კიდევ ერთხელ მოუწოდა რუსეთს შეცვალოს გადაწყვეტილება აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის ცნობის თაობაზე. ჩვენი პოზიცია სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის მიმართ ნათელი რჩება. ეს რეგიონები საქართველოს განუყოფელი ნაწილია. ვადასტურებთ მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის და დამოუკიდებლობისადმი, აცხადებს ჯონ კირბი. მარათონული მოლაპარაკებების შემდეგ ავსტრიის დედაქალაქში თეირანსა და გაეროს უშიშროების საბჭოს 5 მუდმივ წევრს ასევე გერმანიას შორის მიღწეულია საეტაპო შეთანხმება ბირთვულ სფეროში. გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრები ამერიკის შეერთებული შტატები, ბრიტანეთი, საფრანგეთი, ჩინეთი და რუსეთი, მათთან ერთად გერმანია და ირანი 18 დღიანი მოლაპარაკებების შემდეგ შეთანხმდნენ ირანის ბირთვული პროგრამის შეზღუდვის სანაცვლოდ ირანისთვის დაწესებული სხვადასხვა გვარის სანქციის გაუქმების თაობაზე. ევროპის კავშირის საგარეო პოლიტიკური ლიდერები ფედერიკა მოგერინის თქმით, შეთანხმებით შეიძლება დაიწყოს ახალი ეტაპი საერთაშორისო ურთიერთობებში. ის მისი თქმით, მთელი მსოფლიოსთვის იმედის ნიშანია. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის მოჰამედ ჯავად ზარიფის თქმით, შეთანხმება ისტორიულია და მისი მიღწევით მოგებული დარჩა ორივე მხარე. ამავე დროს ირანი და ატომური ენერგეტიკის საერთაშორისო სააგენტო შეთანხმდნენ სამოქმედო გეგმის გარშემო, რათა შეისწავლონ ირანის ბირთვულ ობიექტებზე წარსულში ჩატარებული სამუშაოები. დასავლეთში ვარაუდობენ, რომ ირანი ესწრაფოდა ატომური იარაღის შექმნას, რასაც თეირანი უარყოფს. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერა და კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრის ინიციატივით 15 ივლისიდან საქართველოს რეგიონებში ახალი პროექტი ზაფხულის კინოსკოლა იწყება. პროექტის ფარგლებში კინოსპეციალისტები საქართველოს ძნელად მისადგომ 30 სოფელსა და საზღვისპირა დასახლებებს ესტუმრებიან, სადაც სკოლების ბაზაზე ორი კვირის განმავლობაში ყოველდღურად გამართავენ მსოფლიო და ქართული კინოკლასიკოსების და თანამედროვე ქართული ფილმების ჩვენებებს. მოაწყობენ დისკუსიებს ფილმების შესახებ. კინოსპეციალისტები ბავშვებს ფილმის შექმნის სპეციფიკას გააცნობენ და მოკლემეტრაჟიან ფილმებს გადააღებინებენ. ამასთანავე დაგეგმილია ქართველი რეჟისორების შეხვედრა ბავშვებთან. პროექტის ფარგლებში მოსწავლეები შეხვდებიან ზაზა ურუშაძეს, გიორგი ოვაშვილს და ლევან თუთფერიძეს. პროექტის მიზანი მაღალმთიან და საზღვისპირა რაიონებში მცხოვრებ მოზარდებში კინოგანათლების ამაღლება, ფილმების ნახვა, შემდეგ დისკუსიები გაუმჯობესებს მოსწავლეების სააზროვნო და ესთეტიკურ უნარებს. მოკლემეტრაჟიანი ფილმების გადაღებაში ჩართვა კი ხელშეუწყობს მოზარდების შემოქმედებითი უნარების გავითარებას. პროექტში ჩართულია 30 სოფელი, მათ შორის საზღვისპირა დასახლებები.
ხორბები, ხურვალეთი, კნოლევი, დიცი, ელგნეთ, მამისან თუბანი, ასევე რუხი, კოკი, განმოხური, დუმასტური, გარდამცევ, აღმთიანი და ძნელად მისადგომი სოფლები, ღები, კაცხი, ბეჩო, მუჟალო, უშგული, ბარისახო, შუაფხო, ზარზმა და სხვა. პროგრესის ფარგლებში სულ 14 კინო ჩვენება გაიმართება რაიონებში. ახალი ამბები რადიო ერთიანთის პირდაპირ ეთერში თია შონიამ გაგაცანით დროებით.